ტაო, ჩვენო ტაო, როცა თვალებს ვხუჭავ, ისევ შენში ვბრუნდები. ქარი ცავსზე, თების იქით ციჩუმით მოლაპარაკებქვევთ. სადაც ყოველი ტაძარი სუნთქავს ჩვენი წარსულით, თითქოს დრო გაჩერდა, მხოლოდ ქარის და ლოცვის ხმა გრძელდება. მიყვარხარ ტაო, მაგრამ ტკივა. ტკივა როცა ხანძთას ვიხსენებ, გრიგოლ ხანძთელი სული იქ დგას, ქვეშ შუა ტაძარში და ლოცულობს ჩვენს. ის სიჩუმე ისეთი მძიმეა, თითქოს საუკუნეების ტკივილს ატარებს. ოპიზაში მზის სხივი ეცემა, ტაძრის ნატეხ ქვას თითქოს იმედს აჩუქებს დაკარგულ დიდებას. იმავე ქვას ხელით რომ შევეხე, მეგონა, ჩემი წინაპრების გულისცემა ჩამესმა. დოლისყანის ტაძარში ზარები აღარ ეკავენ, მაგრამ გულში მაინც ისმის მათი ხმა. ძვერ ქართულად ჩუმად ჩურჩულები. ტკივა, როცა ჩაძირული ქალაქის ანარეგლში ვხედავ ჩვენს წარსულს, მიწის ქვეშეულ სახლებს, დუმილსა და წყალში დაკრიფულ გზებს. თითქოს ჩვენ ისტორიას იქცევს ლურჯ ტალღებში. ოთხთას ეკლესიაში კი ქარი ლოცვასავით გალობს. იშხანი, წმინდა სინათლის ქალაქი. მისი კედელი ისე დგას, როგორც დაღლილი გმირი, რომელსაც არ სურს წასვლა. თორთუმის ჩანჩქერი კი თითქოს ცრემლივით ჩამოდის მთიდან. შენი ტკივილია ტაო, ცარომ ვერ იტევს. ხახულის ტაძარში ოქროსფერი დილა ჩამოედინება და იქ, სადაც ოდესღაც ხახულის ღვთისმშობელი იდგა, ახლა მეჩეთადაა ქცეული.
კოშკი, ქვის სიმღერა, კაცრი და ნაზი ერთდროულად. როცა მის თაღებს უყურებ, გრძნობ, რომ დრო არაფერ შლის, რაც სიყვარულითაა აგებული. არტანოჯის ნანგრევებში კი ქარი თამაშობს, როგორც პატარა ბავშვი. თითქოს ცდილობს გააღვიძოს ძველი სიზმრები, რომლებიც ჯერაც ცოცხლობენ ქვის სიღრმეში. და ბოლოს ჯოჯოხეთის კანიონში ვიდექი. ქვემოდან მიწა, ზემოდან ცა, ერთმანეთს უახლოვდებოდა. იქ ვიგრძენი როგორ იწვის ტაოს ტკივილი ჩემს გულში. მაკრიალის კოშკი შორიდან მიყურებს, დუმარით, თითქოს დროის მცველი იყოს. და მე მას ვპირდები, რომ დავბრუნდები, თუნდაც სიზმარში, თუნდაც ოცნებებში. ტაო, ჩემო ტაო, შენ ჩემი ნატვრა ხარ. დაკარგული, მაგრამ დაუიწყარი. შენი ყოველი ქვა სისხლად მიდის ჩემს ძარღვებში. მიყვარ ხარ, მაგრამ ტკივა, იმიტომ რომ შენ ჩემი ხარ და მაინც შორს დგახარ. და როცა ქარი შეგვეხება, ვიცით, ეს შენი სუნთქვაა, ტაო. მიყვარ ხარ, მაგრამ ტკივა.